ათასობით ოჯახი თბილისსა და მცხეთაში კვლავ უწყლო და დარჩენილი ამინდის პროგნოზით მომდევნო სამი დღის განმავლობაში დედაქალაქში საშუალო ტემპერატურა 30 გრადუსის ფარგლებში იქნება. GVP ამბობს, რომ სამუშაოები სწორედ სამ დღეში უნდა დასრულდეს. მომხდარზე გამოძიება დაწყებულია, თუმცა ამ დრომდე კონკრეტული შედეგების გარეშე. მარი წაქაძე ვრცლად. 10000-მდე დარჩენილი მოსახლეა უწყლოდ, თუმცა ამ დრომდე მიმდინარეობს სამუშაოები წიწამულში სასმელი წყლის ცენტრალურ მაგისტრალზე. აქ არ გვაძლევენ საშუალებას, რომ ოფიციალური კომენტარი მოვიპოვოთ ან გადავიღოთ უშუალოდ ადგილზე ცენტრალური მილის აღდგენითი სამუშაოები. თუმცა GVP ცეცხლის კომპანია ჩვენ გვეუბნება, რომ სწორედ სამ დღეში დასრულდება ცენტრალური მილის აღდგენითი სამუშაოები, რომელიც სწორედ ამარაგებს და წყლის სასმელი წყლით მცხეთას, თბილისსა და წიწამურს. შაბათის ფორმულას ინფორმაცია მათი გამოძიების მიხედვით, აღნიშნული ტერიტორია, სადაც წყლის ცენტრალური, სასმელი წყლის ცენტრალური მაგისტრალი გადის, ეკუთვნის ლაშა ახალაშვილს, რომელსაც ეს ტერიტორია აქვს იჯარით აღებული, ეს არის სახელმწიფო ტერიტორია, მას ევალებოდა მოვლა პატრონობა ამ ტერიტორიის, თუმცა ის 7 წლის მანძილზე ყრიდა სამშენებლო ნაგავს, ინერტულ ნარჩენებს, ხრეშა თუ ხრეშოვან ნარჩენებს. ის შარშან დაჯარიმდა 5000 ლარით, თუმცა აღმოჩნდა, რომ ეს ჯარიმა არის ფასადური, რაც ამტკიცებს შემდგომ უკვე ის გადაღებული ფოტომასალა, სადაც ნაჩვენებია, რომ შარშანდელი დაჯარიმების შემდეგ კვლავ აგრძელებდა მისი კომპანია ადგილზე სამშენებლო ინერტულ თუ ხრეშახრეშოვანი მასალების დაყრას. როდის აღუდგებათ წყალი მოსახლეობას, ეს ჯერჯერობით ოფიციალური ინფორმაციით არის 3 დღე, თუმცა არის საკმაოდ დიდი დაზიანება, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. ადგილზე მიმდინარეობს სამუშაოები და შაბათის ფორმულას ინფორმაციით აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ შაბათის ფორმულას წყარო უყვებიან, რომ სწორედ ლაშა ახალაშვილი, რომელიც ამჟამად არც მცხეთაში იმყოფება და არც მის საცხოვრებელ სახლში გურიაში, არის დიმიტრი ხუნდაძესთან კავშირში და სწორედ შაბათის ფორმულას უყვებიან, რომ დიმიტრი ხუნდაძე არის ის პიროვნება, რომელმაც მისთვის იჯარით გადაცემა უზრუნველყო და სწორედ შესაძლოა ეს იყოს კორუფციული გარიგება, როგორც წყაროები ფორმულას უყვებიან.